Tribulis municipal de Chiprotis, acte ure de charte, catazotile, besmirabis procesim, rugali, magdishe, majame pelisha, quadragai marta, halgazerda, jurista, asociatis, cutaisis, pirialis, armadnileba, proiectis, canhorcieleba, imeritis, tormet, ibe municipal de ci, teberlus, fidandaizas, proiectis, parglepsim, dinare of deșe, quadrebis, amușoj, cupis, evreptan, romeșit, chartuli, un majoritar deputatis, bureau, stanam, stromlebi, adgilobrevit, martelobis, organotat, armadnileb, de acte uri, mocala, kebisatat, schadeboda, im samuk medo. Gegmis monitoringi, romelit saiemshe imushava. Tribulis municipalitetshi mushaobis shedegat dziritadat sami aktualuri problema gamoikveta. Garmozdatsvitis sakitxebi, shida gzebis moctsestrikeba da jandatsvis khelmisatsdomobis uzrumelqopa. Tumtsa saboloshi majamebel shekhvadraze absoluturi umravlesobis gadatsqvetilebit archevani shechirda shida gzebis moctsestrikebaze, romelits moitsaps khalakis infrastrukturul natsils da sofleb shoris damakavshirebel gzebs. Rgvali magidis shemajamebel shekhvadras tribulis municipalitetis gamgebeli da imeretis guberni არ მომგენილი ესწრებოდნენ. Შედგა მოქალაქეების გადამზადება წინათვეში, რომლებიც გააგრძელებენ ამ თემატიკაზე უკვე მუშაობას პროექტის დასრულების შემდეგ თვითმმართველობასთან და უახლოეს პერიოდში შედგება გვალი მაგიდის ფორმატში დიდი შემაჯამების შეხვედრა იმერეთის 12 მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელებთან, ასევე მაჟორიტარ დეპუტატებთან, გამგებლებთან, საკრებულოს თავმჯდომარეებთან და ბიუროს ხელმძღვანელებთან, სადაც შეჯამებული იქნება უკვე იმერეთის 12 მუნიციპალიტეტის სამი პრობლემების სპექტრი, შიდაგზები, წყალმომარაგება, კანალიზაციის სისტემების გაუმჯობესება და ჯანდაცვის გამოსაზრდელობის უზრუნველყოფა მოსახლეობაზე. რაშიც დიდი მხარდაჭერისმეტი გვაქვს თქვენი რაიონის ახალი ხელმძღვანელების და ასევე რაც ყველაზე მთავარია, იმის შეხვედრაზე ასევე მოხდება მემორანდუმის გაფორმება, სადაც ყველა სუბიექტი, ვინც პროექტის ჩართული იყო, ესე სამხარეო ადმინისტრაცია იმერეთის, რაიონის ხელმძღვანელების საკრებულოდან აღმოჩენებიდან, მაჟორიტარ დეპუტატები, მათი ბიუროს ხელმძღვანელები და ასევე საერთაშორისო პირველები ხელს მოაწერთ თანამშრომლობის ზედმეტად მემორანდუმს, სადაც უკვე გაგრძელდება ჩვენი სხვადასხვა ნაწილის თანამშრომლობა. Inițiativa, რომელიც საიამ იმერეთის მასშტაბით განახორციელა, ჩვენი მხრივ, რა თქმა უნდა, მხარდაჭერას უცხადებთ ყველა იმ პრიორიტეტებს, რომელიც მუნიციპალიტეტების მიხედვით შეირჩა. Როგორც მოგეხსენებათ, ეს პერმანენტული ხასიათი მიეცა ვიზიტებს და იმერეთის მასშტაბით 12 მუნიციპალიტეტში ვიყავით. იმ პრობლემების მოგვარებაზე ზრუნვას, რომელიც თითოეულ მუნიციპალიტეტში სამწუხაროდ გარკვეულწილად არსებობს, აუცილებლად ჩვენ განვიხილავთ ამ პრობლემებს და შესაბამისად ვიმოქმედებთ კიდეც.